anglisul targmanși, unatile bă miigis, săcarțulos, scădăs cu universitete bici, profesori bădam, plevare bima, anglisul însă săcarțulos, gămuiți ne bă pir da pir, să universiteto, însă stăvul procesi, dar să gândul programe bici, tăt zâliam nișelomania, așa ve, bocmeti practică să bici, ulut sau, am speroși bă văzia da mi-a nebș, da universitete bici, așeți, tânămedru i-a xalit săcarțulos gămuțiș. Როდესაც აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტმა შემოიტანა ეს პროექტი, ძალიან მარტივად გადავიდა ფინალში რამდენიმე მიზეზის გამო. Ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო თანამშრომლობა სხვა უნივერსიტეტებთანაც, რომელმაც გახადა ეს პროექტი ძალიან კონკურენტუნარიანი, რადგან წიგნის გამოცემის შემდგომ ეს პირდაპირ მანიშნებელია, რომ სტუდენტებისთვის იქნება ხელმისაწვდომი სხვადასხვა უნივერსიტეტებში. Თვითონ თემა არის უმნიშვნელოვანესი ამერიკის საელჩოსთვის, ამერიკის მთავრობისთვის, ასევე საქართველოს მთავრობისთვის. Tema მეწარმეობა, რომელიც არის ამ წიგნის სათაურიც, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში არის უცვლელი პრიორიტეტი ყველა საგრანტო კონკურსისა თუ გასულითი კონკურსისა. Ეს არის ამ ძირითადი მიმართულების, ან მეინსტრიმ როგორსაც ეძახიან იმის მაჩვენებელი. Ანუ ეს არის ის სახელმძღვანელო, რომლის მიხედვითაც ახლა ასწავლიან ყველაზე უფრო წამყვან მოწინავე უნივერსიტეტებში. Და რასაკვირველია, უნდა სწორება იყოს ამ ტიპის სახელმძღვანელოზე და არა იმ სახელმძღვანელოებზე, რომლითაც ასწავლიდნენ 20 წლის წინ. Განა ის სახელმძღვანელოები ცუდია, არა. Ის უბრალოდ მოძველ და ის აღარ პასუხობს რეალობას. Ის ვერ აღწერს იმ გარემოს, რომელიც დღეს არის. Სტუდენტები სწავლობენ არა იმისთვის, რომ დიპლომი აიღონ, არამედ იმისთვის, რომ საკუთარი ადგილი მოძებნონ უკვე რეალურად ამ ცხოვრებაში. Და Pentru că n-aștept meure, mesame cursi studente bii. Are un lucru, thana munatile bii, meure, așa-li firme bii, startup bii, da, n-adiem niște lucruri, rost, amasoben, America economică așa.